ყურეთ უბრალოდ ჭორი კანა ნამდვილი რა. მე ჩემთვის ვზივარ, ჩამოვუფარე სპეციალურად ფარდა, იმიტომ რომ იქიდან ასუებს და მაუს უჭკიტინებს და უნდა რომ გადასანსლოს. სულ ნაგი, აი აქეთ მოძრა ხა და იქიდან მიჭკიტინებს. აი რა უნდა, რა გინდა? ვაიმე, ალისე მიძლია ბიჭო. სი რა გინდა ბიჭო? რა გინდა? ეგლა ვერ გავიგელა, გამოგიყვანო მან დედან. ვაიმე, სი ლაზულელი ხალ, ალისე მიძლია მე. მიყურეთო, ვაიმე, ამას უკულეთ, ალისე მიცუდა თავარ. ძალიან სიცოცხლე, არ შემჭამოს ოღონდაც რა, არ გაიბეროს. არა, რაღაც არ ეგოდოს ეს. აუ, რა გადარეულია, ჭორი კანა ნამდვილი. გამოსულას უთხოვს. დაიგე. ხე, რა საყვარელია. ის ჩამოუფარე, იმიტომ რომ ასოებს რო ხედავს იქ და მაუს გონია რომ უნდა შესანსლოს და ემზადება ხოლმე. აუ, რა საყვარელია. არა, გოგო, წაღან წერტილს ენა დაჰკრა უნდა და ნაგელა ჯაკალედია. ვაიმე, გამაჯობა გრიშა, სად მოდიხარ? სად მოდიხარ ბიჭო? რა გინდა ბიჭო? წადი დაიძინე რა, უკნა. ალა. ნერვარ მოადას.